ჩანს ბიძინაშვი შესახლე ხო შენს კაცშიც სად მიდის პრეზიდენტის ესკორტი ბიძინა ივანიშვილის სასახლესთან ვისთან მივიდა სალომე ზურაბიშვილი იმპიჩმენტის პროცესის დასრულების შემდეგ არ შეეხო დროს არ შეეხო ექსკლუზიური კადრები დღეს მხოლოდ ჩვენს ეთერში ხელს მიშლით მუშაობაში კამერას და დროს რასაკეთებ დასვის წინააღმდეგობის მიუხედავად ჩვენი კამერა იღებს სალომე ზურაბიშვილის და მისი პირადი მცველების გადაადგილებას ბოტანიკური სერპანტინზე საფეხმავლო გზაზე რომელიც ივანიშვილის ერთი რეზიდენციიდან მეორე სუერთდება ვის უნდა შეხვდეს ეგეც რომ იჩიშავ პრემიერი პრეზიდენტს დაზავებას თაოზობს რა გზას აირჩევს სალომე ზურაბიშვილი ოცნების პოლიტიკურ წიაღში დაბრუნებას თუ მარტო სვლას ევროპულ გზაზე ქალბატონო სალომე ირაკლი ღარიბაშვილს რას უპასუხებ რასაცა დარიგო გეგმადებს ორბელიანის სასახლეში თუ ზურაბიშვილს გადააყენებენ იქნება თუ არა პრეზიდენტი გიორგი გახარიას გუნდთან ერთად ახალი მოძრაობის ლიდერი ახალია შეხვდა თუ სამუშაოში დაგველოდეთ იყო ასეთი მოლაპარაკება დაგველოდეთ არაოფიციალური მოლაპარაკებები იყო დაგველოდეთ პარტია საქართველოს გზიდან მოძრაობა ევროპულ გზამდე თუ ზურაბიშვილი პრეზიდენტის სასახლიდან ოპოზიციის ახალ ლიდერად მოგვევლინება ვისით შეცვლის მას ქართული ოცნება არანაირი მომავალი ამ გაერთიანებას მერწმუნეთ რომ არ აქვს დღეს მთავარი პოლიტიკური მოვლენის უთქმელი ამბები შაბათის ეთერში რა არის ეს ბიძინა ივანიშვილის დადგმული შოუ დემოკრატიის საიმიტაციოდ თუ სალომე ზურაბიშვილის ბრძოლა რუსულ პარტიასთან საქართველოს ევროპული გზის დასაცავად ათუმიდან პირდაპირ ათონების რეზიდენციაში მეთქვედით პრეზიდენტ შევხვდით მაგრამ არა ათონელის რეზიდენციაში ეს იყო პირველი შემთხვევა როდესაც გაზპრომბანკის ვიცე-პრეზიდენტი თქვენთან ყოვდა მივაგენით პუტინის ბანკირის ბიზნეს საქართველოში ხელმოწერა დავამოწყეს ეგ ნიშნავს რომ აქ იმყოფებოდა ჩვენმა გუნდმა დაადგინა რომ გაზპრომბანკის შეფი ჩვენს ქვეყანაში ოთარ ფარცხალაძის ხაზით შემოვიდა ფარცხალაძის ბიზნესია და მამა თქვენის და ამას ხელმძღვანი აბა მედობი როგორ იპოვეთ გაზპრომბანკის პირველი ვიცე-პრეზიდენტის ბიზნესი საქართველოში დაფუძნებულია ახლა ნაყიდი აქვს მილიონის ქონება თბილისში ახლა რატი ბრეგაძემ პუტინის ბანკირს ბიზნესი საქართველოში ორ საათში დაურეგისტრირა ეს ხო თქვენი მეუღლეა ერთი წუთი გროსბანკის ვიცე-პრეზიდენტს მიყიდეთ რისთვის იყენებს ქართულ კომპანიას კაცი რომლის ბანკიც პუტინის შავი ფულის გარეცხვაშია მხილებული Если у вас прокурор имеет бизнес, то власть нету, почему какие-то люди не могут иметь какой-то бизнес в Грузии? Видрем тэлс мсофлиоши Путинис банкирებს ანგარიშებს უყინავენ და ბიზნესებს უხურავენ. ნახეთ როგორ ამოდის სოკოები ვით საქართველოში, რუსული ბიზნეს ელიტის ახალი კომპანიები. ასე უგნია მილიარდები შოუ კიდო, მაგრამ მეც მაცხოვრე ამ ქვეყანაზე, მეც ხო ადამიანი ვარ. ღარიბაშვილის ბრძანებით და ხალხის 14 მილიონით აბასთუმნის მთის მიუვალ ადგილებში ხელოვნურ ტბას და სასეირნო ბილიკს აშენებენ. ივანიშვილი იქნება, ახლა მე არ მაქვს პული და საერთოდ არ მაქვს. ხელოვნური ტბის პირას მთაში შენდება ვერტფრენის ასაფრენ დასაფრენი მოედანი. აგუბებს თუ არა ტბას მთაში ხელისუფლება რომ ბიძინა ივანიშვილს სასახლესთან ახლოს სუფთა ჰაერზე სასეირნო ზონა გაუკეთოს ღმერთ მარქნოს და ის როგარ მეიშალოს მარტო მე კი არა წაიღებს სოფელს წაიღებს სოთავისუფლად ვიდრე ტბას დააგუბებენ მთაში გზას ჭრიან სახლები ისე დაიბზარა რომ ხალხს უკვე ჭერის ჩამოქცევის ეშინია მიდის სახლი გარშემო რომ დაინახო რკინებით აგოგ შეგრული ხელოვნური ტბა გედებით რით ამართლებს მთავრობა მშენებლობას რომელიც ივანიშვილის აბასთუმნის სასახლესთან წამოიწყო. ბედებმა გაუშვეს ბატონმა ბიძინა მან საქართველოს. სოფელში სადაც ადამიანებს ცივ ზამთარში გაზი არ აქვთ და სასმელ წყალს ოცნებობენ არესმით თუ არა ივანიშვილი აბას ხვა ვისთვის ჭირდებათ მიუვალ ადგილებში სასეირნო ბილიკები და ხელოვნურად ტბის დაგუბება. რამდენჯერ კი ან გზა გადავკეტეთ და შენია ხალხს რომ სამსახურები არ დაკარგონ. ქურდული სამყარო შავე ბუღალტერია, რას ქემიც ზალავენ პატიმრებს საქართველოში ფულს და როგორ აგროვებენ საბანკო ანგარიშებზე ქურდულობში აქვს. ახლა SMS-ი უნდა იყოს. 200 ლარი მოვიდა. რამდენი მოვიდა? 1500? 1000.
და ახლა მომაგიორ. მოვიდა 1700. დაკავებულია გეგუთის ციხის მაყურებლის სოლი. ათობით საბანკო ანგარიშიდან ქურდული საერთოს ფული მასთან ირიცხებოდა. გაზი აწამეთ პროსტო რო ამოარნაზე მაგუბებული არ შეიძლება. თხოვ ბეტონის იმდროს. მენა აწამები გულ. სტილისტი ბათუმიდან, ხელოსანი ელიავას ბაზრობიდან, პენსიონერი ფოთიდან, მოლარე ქუთაისიდან ქურდული საერთო შესაგროვებლად იყენებდნენ ათობით ადამიანის ანგარიშს, რომ ეჭვი არავის შეეტანა საბანკო გადარიცხვებში. ვარ დისტრიბუტორი. ჩემი ძმა იხდის საშელს გეგუთში, ციხეში. ვარ ხელოსანი. ჩემმა მეგობარმა ციხიდან თხოვა ჩემი ანგარიშის გამოყენება. ბონჩოროკო და ირაკლი სოხუმსკი საბანკო ანგარიშებზე შეგროვებული ფული სამი ქურდისთვის გამოჰქონდათ და თურქეთში ჩანთით მიჰქონდათ. ციხის ადმინისტრაცია. გამოკითხე, რა თქმა უნდა, არის. გასკეუბნებიან, არიცოდნენ, რომ ერთი წლის განმავლობაში გეგუთის ციხეში ოფში აკიდროვდებოდა. როდესაც პროკურატურამ პატიმრების რეკეტის და ფულის გამოძავვის დიდი სქემა გაშიფრა, სად იყო ამ დროს ციხის ადმინისტრაცია? ვისთან მიდიოდა წილი რეკეტით ამოღებული თანხიდან? ეს თანხები თუ რამე ირიცხებოდა, ემსახურებოდა მხოლოდ პატიმრების ოჯახებს და მათი ნათესავების ქორწილების გადახდის თანხებს და მიცვალებულების დაკრძალვის თანხებს. ერთი წელი ვაკის პარკის ტრაგედიიდან. ამ კომპანიას არავინ დღემდე პასუხს არ სთხოვს. ვინ დგას კომპანიის უკან, რომელმაც ჩადრევნის საქმეზე 6-დან 5 ექსპერტიზა დადო? თქვენი მეგობრები არიან, თქვენი ახლობლები არიან და მათ პასუხს არ სთხოვენ. ფარველობდა თუ არა ქართული ოცნების ყოფილი დეპუტატი და პრემიერ ღარიბაშვილის მოქმედი მრჩეველი ირაკლი სესიაშვილი კომპანიას, რომელიც მკვდარი ექსპერტებით მანიპულაციის, ვარკეთილის მეტროს ჩამონგრევის და ვაკის პარკის ჩადრევნის საქმეში ფიგურირებდა. ხომ არ აწყობდა ეს ხელისუფლებას დასკვნა, რომელიც თქვენ კომპანიამ დადო? არა, არა. ფიქტიური გადაფორმებები, შეცვლილი მფლობელები, ნიღბავდნენ თუ არა დამფუძნებლების ცვლილებებით სამშენებლო ექსპერტიზის ბიუროს რეალურ მფლობელს. ქალბატონთეა, გაჩუქეს თუ მოკიდეს წინი? ძალიან. ან თქვენ რატომ გააჩუქეთ, ქალბატონთეა? ვაკის პარკის ტრაგედიიდან ერთი წლის თავზე, როგორ ირღვევა ისევ ჩვენს ქვეყანაში სამშენებლო ნორმები და როგორ არავინ იცავს წესებს, რომელმაც შემდეგ სხვისი სიცოცხლე უნდა დაიცვას. და ეს მხოლოდ ანონსია. დღეს საღამოს 8 საათზე მე და გამომძებელი ჟურნალისტები ტრადიციულად ამ სტუდიიდან თქვენ წარმოგიდგენთ შაბათის ეთერს.